მე საკითხზე ისაუბრა, განსაკუთრებული ყურადღება კი დაუთმო ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას. 2022 წლის აგვისტოში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 1.5% შეადგინა. ეკონომიკური ზრდის წინასწარ მონაცემებს საქსტატი აქვეყნებს. ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: ტრანსპორტი და დასაწყობება, მშენებლობა, ინფორმაცია, კომუნიკაცია, სასტუმროები, რესტორნები და ვაჭრობა. კლების ტენდენცია კი გამოვლინდა დამამუშავებელი მრეწველობისა და უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობის დარგებში. ზრდის ტენდენციები შეინიშნებოდა ტრანსპორტისა და დასაწყობების, მშენებლობის, ინფორმაციისა და კომუნიკაციის, სასტუმროებისა და რესტორნების, ასევე ვაჭრობის და საფინანსო საქმიანობის სექტორებში. კლების ტენდენცია გამოვლინდა დამამუშავებელი მრეწველობის, ასევე უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორებში. 2022 წლის 8 თვეში მოგეხსენებათ, საქონლის ექსპორტი გაიზარდა დაახლოებით 37%, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაზრდილია 36.5%. მიმდინარე წლის აგვისტოში ქვეყანაში დარეგისტრირდა დაახლოებით 6900-მდე ახალი საწარმო.